საქართველოს თეატრალური საზოგადოების პრემია გადაეცა სხვადასხვა ნომინაციაში რუსთავის მუნიციპალურ თეატრს, რაც ძალიან გვახარებს. იყო საუკეთესო რეჟისორული ნამუშევრისთვის რეჟისორი დაჯილდოებული შესაბამისი პრემიით, ბატონი სოსო, მსახიობები, მათ შორის ბატონი გიახუსკივაძე, ამაგდარი მსახიობის ტიტულით, რაც ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა. ქვემო ქართლი მრავალმხრივად გამორჩეული მხარეა და განსაკუთრებით ქალაქ რუსთავს აქვს ძალიან დიდი თეატრალური ტრადიცია, ძალიან დიდი გზა გავლილი და ამ თეატრს უნდა ყოველმხრივ წახალისება, მხარში დგომა და ჩვენი მადლიერების შესაძლებლობის მიხედვით გამოხატვა. შევხვდით თეატრის მთავარ რეჟისორს, მსახიობს, გავიზიარეთ კიდევ ერთხელ მათთან ერთად ის საჭიროებები და საკითხები, რაც დგას თეატრის წინაშე და არის გარკვეულად გამოწვევები. ჩვენ აღუთქვით მაქსიმალური მხარდაჭერა. მე ვიცი, რომ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა ძალიან საქმიანად, ეფექტურად თანამშრომლობს თეატრის დასთან, ხელმძღვანელობასთან და მინდა დარწმუნებული იყვნენ, რომ სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციაც მაქსიმალურად ვეცდებით ყველა იმ დაბრკოლების თუ შემაფერხებელი გარემოებების აღმოფხვრას იმისთვის, რომ თეატრმა წარმატებულად იმუშაოს და სხვა ახალი სიმაღლეები დაიპყროს. ნებისმიერი მცირედი დაფასებაც კი მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ ხელოვანი ადამიანები ზოგადად ძალიან გულჩვილი ხალხი ვართ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ შოთას, გუბერნატორს და ბატონ კახას და ყველას, ვინც გულთან მიიტანა ჩვენი დედის სიხარული.